Teorema Brundeva pirdapir etershi. 28 noiembrie, rusulma bombdamshelma Turketis saharo sirtse daarghuia. Amas pasqo Turketis reaktsia moqva, turkuma avia gamanodgureblebma rusuli saharo sashvoleba chamoaktes. Am paktma mnishvnelovanat gazarda regionshi didi zalebis dapirispirebis shesazrebloba. Es incidentebi jer akhalia da shesazlo shedegebze jer kidev pers mchelobem. Faktia rom chvens ushualo samezovloshi mskavsi shemtkhoebi mnishvnelovani gamotsoveba sakartvelostvis storet am temebze visaubrebs dges teoremas meore natsilshi chvens stumne biare baton Tornike Sharashenidze, GIPAS profesor de baton Gheorghe Goguadze, Sakartvelos Reformebis Asociatsiidan, mogesalmobit batonebo, didi madlobo rom khart dges chveni stumnebi. Baton Tornike, tkvengan davitskhot, ra tipis gamtsoveba sheizleba velodot, ukve titunavis chamogdebis shemdeg, ra sheizleba moxtes. Es damokidebulia Putinis gamtsovebas, ra gamtsoveba daemarteba Putinis. Am katsis prognozireba zalien rtulia. Da, ekha misi amotsana aris, bunebrivia, ragatsneirat Tabi sunt așa leobis, tvalci, gamoște, și se magari bici, rugul să cam de ego. Ragzebit, moher, ce am zis, tulis atmilia, întoro, turkezi se ceodă de daise, tot, samo chirul că dacă se marte, eu arich nimic. Tu nu ați vrea ce am teritoriul de așa, prin de bărsod, spune brevia. Gaz gautișau, se gândește, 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 Nu, mingoni am reclamat, am zis mingoni, regim și Europa, Europa, Roma, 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 Acest lucru este teoretic, nu este nici spălat, nu este turcima specială, ce am avut. Am șașalon, rusul, da, saluri, șerige, romelic, ticos realuri, jahta, are și moftari, teracti, șemdec. Radu, realuri, adu, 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 Rumunii s-au forțat de dedicarea unei Sirie și terorismului, versiunea sostapirii, care a zilele care devoasă cu uniformitatea. Islamul s-a cântat pe colo și în toașii pactierum. Am dat bombe pe șim de gata. Misiile sunt operații și în degmiaz de Europa, sunt am rabit în totul de matan, iar tatăl lor cinci teroriste pe miaz de. Asta e rom, albat vera. Gasa gebe, Olan dispoziția, e zepse se tucat. Camus sau sababsul și eu lui des ruseț, tipii ori s-am tucat pranguli, se tucat. Politicii sunt gamuluri neva, unde ce urmează de struseț, adăugă cum sunt clapski de Merkel, ca să le principiul politicos, ca să principiul politicos, iar bat Europa știți ce hanții poți școală și întoarce. Da, am spus că America este poziția de trovisau, brot, roța președinte Obama, i se dat sam i marturile bit, u când am hrăvit, mă desu, cu atât regionul și interese, am regionul și mi se interese, și drept tabarliho, Tu vedeți rom, mi-ți bolo celia, sa președintul celia, abdinat, zlerik neva, am cu ala perșe America și roli. Obama's politica, și le-a dat vaha să-i tot mardivat, Israel, Gapuja, Bushman, Nepsi, Tunibliet, stilul 10, cu atât Izrael le-a dat snaina, ca în etrele vina, America cam o icoană, Tana Kargebidan, Bushis Ros, America smiat, ma ce au zis, tip nebriu, era și țarul de pe Zalia în campania americană. Am întrebat că am direct, nu e zălentă așa că e ulei, ar să dare reul, da. Așa că e țarul mate pe Ligo, e scampanie, că mi-a spus că am întrebat să-l rog. Era că scampanie. Zalien, ce abuzăm și. Ta azară la pildul și americanii prestigi de imaginație, cu o zi zime dar cu America, da, asta e mai sigur că e tot obi Europa asta. Obama stil de scola pe Iraq snerat, aget gineaz, da, iar ga bușiș dros, da, am întrebat să-l rog maximul urtașe că e guaxos, cu Libia, guaxos, Siria, arceria, Siria, și mi-gun zare în sărodat smăgița. Dar în sărodat smăgița și eleva mi-e rog, mi-e ore era ei se da, iar din America, islam, zgoas, rai, ugore, trak, ne-i se. Și domnul Mosah Leoba da ihoca, aha, baton, Mihaidon Schoeb, Mihaidon Ruset, Mehla. Nu e magali, te tragedie, sunt Hedor, Putin, Niki, Gibrizul, este omops. Ești ceau, și ceau, turist, partas magon, pe urs partas, pe unii erau, unii harsie, duri și protu pro plobi. Meori Afganet, ce le băga, te ses Ruset istus? Meori Afganet, paralele bi hoiți, hoiți, sota este tu heșia. Ucraina, cu sac marisi, cu albat, mai mistuis, s-a plovit gaiet hara. Miuhtar Gurcean, s-a plovit trei, că am avut Ucraina, gaiet Siria. Care e situația de la Sneat? Mi-a tot, ca e ca Siria. Unde e? Ucraina și Ismi, Romani, Ucraina garantează un teren, mi-a spus.
მიღწევა აქვს ჩალებში. Da, este Siria și ha Siria și aspini rupți care de gău gău le-am năcut. Găsesc că bine, bătăun Gheorghe, tu când te gândești, tu când să cărți peloși, arse un gomero, bazi, congresul de banki și scăpă bazei, gău tu orientile bule bi, rati mi-s probleme gămă cu terecrutele bi, sragze bi arse obstrițeț, mi-a bzole bi mi-a gău tu aserut cu at ISIS și să bzole dat. Da, ce gomero bazi rupți ce lot? Ei bătăun, am gomero ba. Sac mă uite să S-a angajat dramatizarea bolicelibă, are cosmogram, auzilebeli arom, culadreba, mioxiota, auzilebeli arom, este ca complexuri, hedva condes, arom, hold, banki, schema, bismi mort, arom, clienul, s-a gădat, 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 s-a Hot islamul sahem se poze visa obroti, mi tom rom, tu nas banki se obidan, ravali adam jeni, vidis, schoada schoa. Prontze, ogiogur sa imagar ta alnusra, schoada schoa, schoada tađgu pe vepši, sam su horde sari, kemu ne bi sad arči, oni sa kitri, tu sad sawa, schoada me bzoli, še izde baze, bađom legion šijan, schoada schoa, schoada mi vrtuli bi će uzde mas caslo. Sora des gaulenis agentebi, ისე როგორც Tarkhan Batirashvili, Margoshvili da უკვე გარდაცვლილი Marchalikashvili, ან სწორედ ესენი შეიძლება მოვიაზროთ როგორც gaulenis agentებო და ის ადამიანები რომელიც უშუალოდ არიან ბანკის ხეობაში, დღესაც ეწევიან ასე ვთქვათ რეკრუტირების პროცესს და მე იმედი მაქვს რომ საქართველოს სპეცსამსახურები არიან აქტიურად ჩართული ამ ასე ვთქვათ პროცესს. თქვენ კვლევაში გამოყოფილია ვილაიეთის თემა, რომელიც ცოტა ხნის წინ შეიქმნა. Ეს რა ტიპის საფრთხე შეიცავს? Არამედ ცნობილოდოთ მათ თავის გამოსაჩენ მოქმედებებს მათი მხრიდან აქტიურს. ვილაიეთი არის ერთადერთი ასე ვთქვათ დასაყრდენი სტრუქტურა, რომელიც სრული პროცედურების შემდეგ შეიქმნა ისლამური სახელმწიფოს მხრიდან, ანუ გამოვიდა სპიკერი, განაცხადა ალ-ბაღდადის ასე ვთქვათ სიტყვა, რომ შეიქმნა ასე ვთქვათ კავკასიური ვილაიეთი. Romelic, Romacunda, Sukatka, controlul SIS teritoriu, Romelic, Aks, Hedulobaši, Islamul Sahamic, Sukatka, Romelic, Sukatka, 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 fundamentalistul teroristul organizației, apocalipturi, Miznebi, Kačnia, Islamul, Sukatka, Daesh, Suprosorid. Tumca, Ramden, Ganhorci, Lebadies, Sukatka, Kitkia. Aris, kide, verti problema. Tuki, Kaukasiul, Vilajec, Surs. Rom daim cu idros, este cod adgili, tundat islamul sahem se pus șignit, mas manunda șeknas, pčkale și ukhășat rom tkat, este cod hitir, asa se zohi, teroristul organizației, este cod daim cu idrebis proces, sa cum tuli proces e, da, și ei zdeba, raga, dit bazarat armo idginant, rom se desa osidebelia, raga, zahali șekna, rom, este cod șeni saheli, șeni adgili, Dar acum, dar asta cu adevărat mișcă oamenii teroristul organizației istoriei, sau anumii se pili al istoriei, vom micțios curat greva. Da, me sam cu haro de se mi ucineva colegișe de care bitați sau experte pentru să obrisesc rom. Să cartul și izde va icosese cu at hitis și încrâni, mi tonum cu ani cu e canam, mai da mențe arali, asta cu tidi statistica teroristul de acte bis. Mihedit arali cu entana, da pixele vorli, mai tundat pili și mai da vorli teracti. Tuki vilaieti, gana horcidim, stereax, chilo, caucasieși, ratkma, unde se cneva ASV, talent sudida, se cneva chase de vaicos hitis, momentan ima tu smagram, ari cneva la vas excluziuri, momenti, rode sa se cneva vilaieti, taim cu drevs. Atunci, și am de gib, problema vilaieti, tanda ca și de vitaris, i se recrutire bis procesi, robot spangis, se obiden, ASV, vilaieti, ce uzlia, se cneva tranzit, gana horcidos, sa cutari. Მებრძოლების რომის კონტროლიც სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ხორციელდება, ანუ არ არის მოწოდების სიმაღლეზე, როგორც ამოსამოს გენერალური შტაბი და სხვადასხვა სტრუქტურები სამწუხაროდ ვერ აკონტროლებენ და ვერ საზრავენ, თუ სადაც შეიძლება წავიდეს შილო კავკასიიდან შემოსული ადამიანი, ის თბილისიდან შეიძლება გავხდინოს თურქეთში, შეიძლება ჩავიდეს აქსარაის ბაზრობაში. Რაც რამდენად შესაძლებელია ამის კონტროლი? Aris, შესაძლებელი, ასე ვთქვათ, მთელი სისტემური მეთოდოლოგიით, რაც, თქმა უნდა, გულისხმობს დიდი რესურსების დახარჯვას და მაღალკვალიფიციებულ, ასე ვთქვათ, კადრებს და სპეციალისტებს.
Ești un text venit de ISIS, cu atât, gazda. Sazvars, pe urmă, cu atât, este ca să gândim. Magra, macar și de vertirat, cu un colegaș, zirita de pocus, sorete, este ca să gândim, este ca să gândim, tu nu-ți vei vedea că din episcola de mașină, magali mașină, un pancis, ca obi denari, acea rași țară neclebe, tu nu-ți pancis, ca obi denari, este magali și el urne și mi dea home, este tradiția ta în cuidrita. Elita, elita, Isa da mine bizar de bunde, ertat, șez de ba, tarham batirașuli, mezobeli, copili, gobari, osaule, da, scoada, scoada, armar, tarham batirașuli. Romul tatuisa se esseti pirone bibi arian, caulen is agente bibi, misa bazni, șez de ba, scos, clasicul terorism, negaum din revoluție, stau și ahlam, soleci, ari, rom, șahidi, tugi, ojaxi, ari, șahidi, da, șeni, scoadma, bizari, șahidi, șeni, sunt prioritatea lui aromigi, exas. Ibazo, atunci când a cer obi tam, gămare vom deciun. Arvart, magram arian. Isa bazni, mă magat că tot păcuș cupis, șede gheb, sahal gazel de tânci, atare vom păcuș cupis. Paradoxul situației, mi-o credea o timisa rom isinie, scot taiș, opiris mi debi în dar, mostont, isra să se organizație, terorul organizație, șadis. Mă să acum Didi simpatie bi-a octar ham batira sultan, da, este ca epitete bi rogoris, da, ușat, da, hasiatis batira și ricom, mebzoli, meomari, gargi, megubari, vașcați, da, este șemtic. Vreau să mă etclub si maze, rom, icaris, gargi, informațiul, este ca recrutul, este procesi, da, ideologii, zeba. Am adam e nebista, s-a ținut de un hridan, scot aracolis, sahancipo, alternativul, hedos, sunt arhivat, iar fide arac mirida, mebzolida, scot argi megubaria, aramid, scot sisastike, șadis, ic, hoțas aramarto, scot potențial tauis treps, aramid, da, scot uhașat, scot sazarbazne, horța da țipenem, sa sagutan me, onu, sa asurum, aranaeri, sic minde, da, scot misabazic, esit darigit, arunda icostuki mat. Arg, da, da, ai baton tornic, ce nu s-a urubit ca din nebaze, cotire biscuitze, am pola prisapa suhot, bolos de bolos, titi ajută, aș mă coi mastro, halipati site-i, wordpress.com, zeca cate bulida, s-a văzut, s-a cartul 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 s Artobus, ca asta vezi, de bazda, ce mai potrivit, tu asta mi-aș obi. Ia, uite, imediat mi-aș obi, ar gada acolo, cel sistem, politicul îți mendează, ar gada acolo, simt asta, mai șeni, mizrus, mușe obi, de mizrus, da, gacina, urez, dar am zis, sam sunt hotel, da, asta era ce bihte, bă, ce intră, urez, mă, se ne vândă. Ia, uite, ia, gitrat. Imediat mi-aș obi, dar ce e profesional, bă, am tot ce ulie, tați, gacite, bă. Dar, pacti, arom, ce mai potrivit, e nici mai înțarsevos. O să criminali, aș gada, gazdă, lia. Da, verificul este poliția, ce a criminos, mașin, cu acus abuzuri, este cu acus 6 pote pe strom, a se verificul, ce nu e în safori, la Mironicos, u fost așa, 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 are profesionalism, să nu, atât mă mândesc. Cargi, patronul, tu când ai vrut de bise, conculeva și hazgas mulle, tradițiul islam s-a dat, habeți pșoris, dar prin spirit, aia mi-a mers tulebi trahtel, m-am gândit că o bașie, m-am zis ce mă ocupat. Chibotul, nu, nu. SS Aris, retcori, problema, mi-a arătat un lucru român, mi-a religiuri, din areu bas, că dai ce-a grus în discriminații, că și cu statul de ara. Tumsa, gaulina sahtes, wahabismul, ca să văd cum se dați în Sklebidan. Da, nu, problema are istra. Wahabismul este ca propaganda, trebuie ca argi finanțirebit, s-a zgrozit Sklebidan, are inteligi, sahamțipovi, sau disa rabeti de sua, am luat media, nahal gazardebi, s-a stălubit, am tipili și ara, automat arceoni, profesorit, șemutava zeban. Rom, Icaian, un tipul și Icosam, Istanbulul, s-a stat la Boris Arad, Caiulian, Dașezleben, Atuseba, Islam, Istanbul, s-a stat
სასულიერო და სარელიგიური მიმდინარეობის მედია. Ანუ უფრო დიდია შემოთავაზება, უფრო დიდია თამასა სხვა სახელმწიფოების მხრიდან, რომ ისე წაიყვანონ ახალგაზრდები, შემოჩენ ბრუნდებიან იმამებად და უკვე ატარებენ ისე სხვა იდეოლოგიზირებულ ინტერესებს, ვიდრე შეიძლება თბილისში განათლება მიღებულმა პირმა განსაზღვროს. Da, თავისთავად კიდევ ერთ თემა და გასაგებია ტრადიციული ისლამი და ვაჰაბიზმი, მაგრამ თაობებს შორის თქვენ ეს თემაც გამოყოფილი გაქვთ, იმიტომ რომ შედარებით ასაკობრივ ჯგუფებში ნაკლები იყო, ასე რომ თქვათ, ხარდაჭერას არ ვიტყვი, მოწონება და პატივისცემა იქ დასული მებრძოლების მიმართ. განსხვავება ხუთ წესებსა და ახალგაზრდებს შორის, თუნდაც კონკრეტული პიროვნებების მიმართ არის განსხვავებული აშკარად, ან აშკარად იგრძნობა თუნდაც ჩატარებული ფოკუს ჯგუფის შემდეგ, რომელიც ხუთ წესებთან იყო, ეს იყო სკოლის დირექტორები, მასწავლებლები და სხვა უბრალო ეს რიგითი მაცხოვრებელი. არანაირი სიმპატია არც ორგანიზაციის მიმართ, არც რომელიმე კერძო კონკრეტული პირის მიმართ არ შეინიშნება. Ანუ მათ ისინი უფრო კარგად, ვერ ვიტყვი, უფრო კარგად აცნობიერებენ, უფრო კარგად ხვდებიან თუ რა პრობლემებთან გვაქვს საქმე და რა პრობლემები შეიძლება ამან გამოიწვიოს როგორც ბანკში, ისე საქართველოში და როგორც გლობალურად. გასაგებია, ბატონ თონი, კაი პრობლემების გათვალისწინებით, გასაგებია ერთი მხრივ ხო ჩვენ კონდაზურით საქმეებზე ვისაუბრეთ, უშუალო შედეგების და პრობლემების აღმოფხვრაზე, მაგრამ ხანგრძლივ ვადაში მსგავსი ადგილები, სადაც საფრთხე არსებობს ტერორიზმის გაჩენის ან მებრძოლების ესე გადინების, რა უნდა იყოს სახელმწიფოს პოლიტიკა. ჩვენ ვთქვით მაგალითად, რომ განათლების მისაღებად დიდ რაოდენობა მათი მიდის თურსურთ, რელიგიურ განათლება მიდის უცხოეთში. შესაძლებელია თორე უნდა გააკეთოს თორე სახელმწიფომ ისე, რომ მათ ისინი ასე რომ ვთქვათ, მათ მოახერხონ ამ მსგავსი განათლების ან რელიგიურ განათლების მიღება თბილისში. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, ხა ჩვენ პატარა სახელმწიფო ვართ და ეს უპირატესობა გვაქვს, რომ უფრო ადვილი ამ დროს უმცირესობების ინტეგრაცია რელიგიურის თუ ეთნიკურის. არ ვიცი, გიორგი, ამდენად იღებენ ქართულ არხებს, ამდენად აჩვენებს. უყურებენ? კი, კი, აჩვენებს. აჩვენებს, ხო. ეს უკვე რაღაცაა, თქმა უნდა, მაგრამ არ არის საკმარისი აშკარად ახლა. მუშაობა უნდა იყოს სერიოზული. ეს უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე აყვანილი ხა. ახლა რა თქმა უნდა ჩვენ სახელმწიფოს არ გააჩნია იმის რესურსები, რომ სიტყვაზე გადაიღოს ფილმები, როგორც ამერიკაში დაიწყეს მასობრივად გადაღება 60 წელების ბოლოდან, როცა ორი პოლიციელი იყო, ერთი თეთრი და მეორე შავკანიანი აუცილებლად და მეგობრდებოდნენ და ასე შემდეგ. ამის თავი ჩვენ არ გვაქვს გასაგებია, მაგრამ არსებობს უამრავი საშუალება მაინც. პატარა სახელმწიფო ვარ და პრობლემა მაინც შედარებით პატარაა, ხო? და ამ ხრივ გააზრებული პოლიტიკა ალბათ სამწუხაროდ არ არსებობს აშკარა, ეს გამოიკვეთა. იმის შემდეგ რაც ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ბანკში გავანეიტრალეთ რაღაცნაირად საფრთხე, ის რომელიც იყო, აი გახსოვთ თქვენ, დაახლოებით 12 წლის წინ იყო სერიოზული საფრთხე რუსული ინტერვენციის დაბომბვის, ეს კი ბაზა იყო. მას შემდეგ რაც გავანეიტრალეთ სამწუხაროდ, ჩაითვალოს პრობლემა აღარ არსებობს. არ არის ეს მარტივად საქმე. აშკარაა, რომ ჩვენ დღემდე გვიჭირს საერთოდ უმცირესობების ინტეგრაცია ძალიან სერიოზულად. უზამაზარი პრობლემა ქონდა ჩვენ სამწუხაროდ ერთ პერიოდი ასევე ეთნიკურ ჩვენ სომეხ თანამოქალაქეებთან, მე გზა გაიყვანეს და რაღაცნაირი სიტუაცია იქ დალაგდა, მაგრამ თავს ნუ მოვიტყუებთ, ეს დალაგებული იმიტომაც, რომ ერევანს არ აწყობს არანაირად, ეხლა ჩვენთან სიტუაციის არევა, ერევანს ჭირდება ძლიერი ერთიანი საქართველო. Და აშკარა გამოიკვეთა, რომ პოლიტიკა გვაკლია და მათ შორის გვაკლია თქო უნდა პაკისტანის მიმართებაში, ეს ცხადე უცხადესია და ერთიც არის, უნდა დავუმატოთ სამწუხაროდ გახშირდა ბოლო რამდენიმე წელია შეუცნარებლობის გამოვლენა. ეს ეხება როგორც რელიგიური, ასევე სექსუალურ უმცირესობასთანაც, ჩვენ გვახსოვს რეები ხდებოდა თბილისში როგორც 3 წლის წინ, ასევე ლოცვა და უშალეს რამდენჯერმე იყო ამ შემთხვევაში მუსლიმებს და ეს გახშირდა აშკარად. მინარეთის მოჭრა ღორის თავის მიჭედა. ხო, ამ სახელმწიფოს წაუყურებს ატომბოაც. ანუ სიტუაციაზე ხა ძალიან ხელისუფლების დროს, ეხა ისპანის თუ იყო რა ისე არ მიუვარდებოდნენ ლოცვის დროს, თუმცა გააზრებული პოლიტიკა ინტეგრაციის მაშინაც მოიგოჭლებ და პირდაპირ თქვა. ეხლა კიდე უფრო სახელმწიფო მეგონი ლამის ხელი შეუწყობენ რაღაც რაღაცეებს ფაქტი. სახელმწიფო მოჭრა პირადად მინარეთ. ხო, მაგას შეეწყობა. ამის ხელში უწყობთ ხა. სიბრიყვით მოდით, ალბათ უფრო სიბრიყვით მოდით, მაგრამ როგორ სურსები იყვიან, ამისგან ჩვენ შეღავათი არ გვას, ნამდვილად ანტევე ლიტნი ლექჩერო იყვიან, ხო? სიბრიყვით რა თუ შეგნებული პროვოკაცია, რა მნიშვნელობა, შედეგი კატასტროფაა ფაქტია, ხო? საბოლოოში ეს. აი, სწორედ რუსეთთან დაკავშირებით, აი თქვენ გაიხსენეთ პაკის შემთხვევა, რომ პაკის ხელობა დაბომბა რუსეთმა. რაღაც ეს არ დაბომბია, მაგრამ ლამის იქნება. Ну, აპირებდა უფრო სწორედ დაბომბას. ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაც მსგავს შეიძლება ეხლაც გააკეთოს? რასაკვირველია, რასაკვირველია. და საბაბი იყო სწორედ ტერორისტებისგან გაწმენდა. საბაბი იყოს ეს, მიზეზი იყოს თურქების მიერ თვითონების ჩამოგდება, ხო? იმიტომ რომ ეხლა პუტინს რაღაცა გამარჯობა ჭირდება, მიიხედავს, ჩვენ გამზადებული ვართ.
მითუმეტეს ეხლა ამ სიტუაციაში, როცა ძალიან შესუსტებული აშკარად სახელმწიფო მართველობა შესუსტებული აშკარად, ქვეყანაში მეხუთე კოლონა ხარობს და ნებისმიერ დროს შეუძლია მოაწოს პროვოკაცია თბილისშიც კი, ასეთ დროს ბუნებრივია მას უფრო გაიოლდება. Mas uildeba ძალიან მეური რაღაცა, მას შორის საოკუპაციო ხაზის გადმოწევა და მსგავსი რაღაცები. Გავუილდება ბუნებრივია პანკეში პროვოკაციის მოწყობა ეხლა უფრო მეტად ვიდრე იყო რამდენიმე წლის წინ. 2010-ში მაგალითად. 100 იული არ იქნებოდა, მისთვის ეხლა გაცილებით იული იქნება. გასაგებია. ბატონო, თქვენთან დაუბრუნდები ისევ და აი პანკის ხეობას თემა რო გავაგრძელოთ. განათლების თემაც გამოყოფილია თქვენს კვლევაში ცალკე და ამ მიმართულებით რა მდგომარეობა, აი მაგალითად სტატისტიკა როგორია მაინტერესებს, თუ გაქვთ რამდენი ადამიანი აბარებს უმაღლეს სასწავლებელში მაგალითად იმ მოსწავლეებისგან, რომლებიც ამთავრებენ სკოლას. კი ბატონო, მე გეტყვი და აღქმები როგორი არის მაგალითად აი პერსპექტივების ასე განცდა რომ ჩავაბარებ, მაგრამ შემდეგ რა, ესეთი ძირითად ანუ ახალგაზრდებში არის მსგავსი განწყობა, რა თქმა უნდა, აბარებენ უმაღლეს სასწავლებლებში. პრობლემა კიდევ ერთი ზუსტად სტატისტიკაზეაც ხა, ანუ ახსენეთ ეს არის რომ სახელმწიფო არ აგროვებს ისე ვთქვათ სტატისტიკას, არ აგოს არცერთი პარამეტრი, თუნდაც დასაქმების მიმართულებით განათლების კუთხით და სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით, რომელსაც ჩვენ რაღაც შეგვიძლია გავზომოთ, რაღაც გადაწყვეტილება მივიღოთ, სკოლაში გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. ანუ სამწუხაროდ ზოგჯერ პასუხი იყო რომ ანშული კვლევების ჩატარება ცვირია და სხვადასხვა. ესეც არის ერთ-ერთი ჩავარდა, რომ არ გვაქვს სტატისტიკები, არ გვაქვს სტატისტიკა, არ გვაქვს მონაცემები, რომელთაც ჩვენ რაღაც ისე ვთქვათ სურათის წარმოადგენა შეგვიძლია. სტატისტიკა არსებობს და ყოველ წელიწადს მცირდება კრიმინალი. დრამატულად. დრამატულად, კი. მალე მინუსებში გავალთ. პირადად აი ფოკუსში იყო ასე ვთქვათ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და დადებითი ტენდენცია რაც შევნიშნე არის ის რომ რაც უფრო შორდებით ბირთს და თუკი ბირთს წარმოვიდგენთ პანკის ხეობას და რაც უფრო მივდივართ თბილისისკენ, რაც უფრო მივდივართ თელავისკენ, ან სხვა რეგიონების ცენტრებისკენ, აი ამ პიროვნების აღქმა, რომელიც განათლებას ყოველთვის თბილისში გაცილებით განსხვავდება იმ ადამიანებისგან, ვინც უშუალოდ ადგილზე ცხოვრობ ან ადგილობრივები არიან და ასე ვთქვათ თელ თავის დროს ატარებენ ბანკის ხეობაში. გასაგებია და ნაკლებად ასე ვთქვათ სიმპათიებით არიან განწყობილი როგორც ისლამური სახალიფოს მიმართ, ასევე კერძოდ კონკრეტული პიროვნებების. Da, bolos cu recomandațiile თქვენ recomandațiile როგორი არის ხელისუფლების მიერ შემუშავებით რეკომენდაციები, მოკლედ როგორ გითხრათ ეს რეკომენდაციები რა შეიძლება. კი ბატონო, რეკომენდაციები ძირითადად არის იმ ლაფსუსების აღმოფხვრაზე, რაც კვლევის შედეგად და ზოგადად დაკვირვების შედეგად აღმოვაჩინეთ. ეს არის ძირითადად რესურსებისა და კვალიფიციური კადრების მოძიება, ასევე ლეგალური ბაზის დახვეწა. ეს იყო იგივე ეხებოდა თუნდაც განათლების, თუნდაც ეკონომიკური ვითარების გაუმჯობესების პირობებს, ასევე საინფორმაციო კამპანიის ჩატარების, ანუ კონტექსტიდან ამოვარდნილი შეხვედრები არ უნდა იყოს რაღაც რომელიმე კონკრეტული სამინისტრო არ უნდა მართავდეს სამთვეში ერთხელ თუნდაც მინისტრის დონეზე შეხვედრას და შემდეგ ამ შეხვედრას არაფერი არ მოყვებოდეს. ანუ უშუალოდ ადგილზე უნდა შეიქმნას ყველა ის საშუალება, რომელიც კომპლექსურად იმუშავებს ბანკის ხეობის მოსახლეობას. გასაგებია ბატონო თორნიკე, თქვენ ხომ არ დაამატებთ რამეს აი ამ შემთხვევაში რეკომენდაციების მიმართულებით ხელისუფლების მიმართ და ამით შეგვიძლია უკვე დავასრულოთ. არა, აი, რა ვიცი, ისე იგივე სიტყვი პროფესიონალების ესე თქვა შენარჩუნება ან მოძიება დაბრუნება უსაფრთხოების სამსახურში, სადაც ამ მნიშვნელოვანი და მეტი ფიქრი იმაზე, როგორ მოახდინო უმცირესობის ინტეგრაცია. ჩვენ არ ვაქვს იმის ფუფუნება, რომ უმცირესობებს ხელი ვკრათ. თავის დროზე რაც მოხდა ცხინვალის ოლქში, ეს კალკულაციად, რა თქმა უნდა, ჩვენი ბრალიცი იყო მაშინდელი ჩვენი ხელისუფლების. ოსები იყო ის ეთნიკური ჯგუფი, რომლებიც გადიოდნენ ძალიან სწრაფად ასიმილაციას ქართველებში და მათ სხვაგან გასახედი არც ხოლმე დარსა ცხინვალი აქვეა და გასახედ სხვაგან ვერ წავიდნენ უნივერსიტეტ, მაგრამ აი ჩვენმა პოლიტიკა მაშინ გამოიწვია ის, რომ მათ ფაქტურად ხელი ვგარეთ. აფიქრობით ამაზე მაშინ. ეხლა 25 წელი გავიდა, რაც დამოუკიდებლები ვართ, 25 წლის მერე მაინც უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ უმცირესობები როგორ ესე ვთქვათ გავხოვოთ პოლიტიკურად ქართველები, მაინც სუმცირე პოლიტიკურად ქართველები, ესაც ძალიან მნიშვნელოვანი. ჯერჯერობით სამწუხაროდ ამხრივ ისე მოიგოჭლებთ, 25 წელი გავიდა, მაგრამ მანდამაინც დიდი პროგრესი არ აქვს. კი რაღაცა გიქნება, ანუ სტრატეგიული დოკუმენტების გადახედვა არის კიდე ერთ-ერთი ჩვენი რეკომენდაცია, იმიტომ რომ საკმაოდ მოძველებულია, აღარ პასუხობს თითქმის არცერთი სტრატეგიული დოკუმენტი
თანამედროვე გამოწვევებს და სამწუხაროდ არც ხდება მუშაობა ამ დოკუმენტებზე. საფრთხეების შეფასების დოკუმენტი 2016-2017 წლების იქნება და როცა საჭიროა რომ დროულად იყოს ასე ვთქვათ მიღებული ამ შრო დოკუმენტები და არის ინსტიტუციური ასე ვთქვათ კომუნიკაცია სამწუხაროდ რამდენიმე კვირის შემდეგ არ უნდა იკრიბებოდეს უშრობის საბჭოები და არ უნდა იყოს დამოკიდებული რომელიმე კერძო ასე ვთქვათ სახელმწიფო წარმომადგენლის სურვილზე რომ შეიკრიბოს თუ არა საბჭო ან როდის შეიკრიბოს ანუ უნდა დაესროს ესეთი საკითხები რომელიც ასე ვთქვათ აქტუალურობის მიუხედავად ყოველდღე არის განსახილველი და არა რამდენიმე კვირის შემდეგ გასაგებია. ძალიან მადლობა ბატონობ რომ მიყავთ ჩვენი სტუმრები. დღევანდელი თეორემა კი ამით დასრულებულია. ჩვენ უკვე ორშაბათს დაგიბრუნდებით.